13 წლის ასაკში მოყევი ავარიაში. Ну, საიდანაც დაიწყო ჩემი ცხოვრების, ესე ვთქვათ, გარკვეული ეტაპები, რომელიც ძალიან რთული გზა, ესე ვთქვი. Არ იყო ეს იოლი გზა ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. Ძალიან რთული გზა იყო. 15 დღე ვიყავი კომაში, საიდანაც ანუ გადარჩენის აი 0% იყო. Არ არსებობდა არანაირი პროცენტი, მაგრამ ну აი ამ ყველაფერს ღვთისწყალობით დაამიბრუნდა ის ქვეცნობიერი, ამიტომ ყველაფერი გამოვედი კომიდან. Ფიქრობდი რომ ანუ ჩემი ავარიის მერე აი რა გამეკეთებინა? Ვიფიქრე რომ ან რაღაცა უნდა გამეკეთებინა, ან უნდა მესწავლა, ან რაღაც, ну, რა თქმა უნდა, სწავლე ვისწავლე, მაგრამ ამან არ დამაყვაყოფილა. Ну, შემდეგ მოვხვდი ისეთ გარემოში, რომ ანუ სადაც მომიწია, რომ რაღაცნაირად უნდა მეცეკვა. Და ეტლზე ვიცეკვა სათაშორის პირველად, ეს იყო 2010-11 წელი იყო. Сустат არ მახსოვს, ანუ მაგის პერიოდი იყო. Და ну აი მივხვდი, რომ აი მე რომელიღაცა პროექტში უნდა გამოვსულიყავი. Soplio, Europa, dan ძალიან ბევრი რამე წინ. Მაგრამ ანუ იმ პერიოდისთვის ეს იყო ძალიან დიდი. ძალიან დიდი მიღწევა იყო პირადად ჩემი კარიერისთვის, ჩემი კარიერული ზრდისთვის, იმიტომ რომ მე მართლა არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ როცა 9 წელიწადი ცეკვა პროფესიონალი ხარ და უცებ ეტლში ჩდები, ну, მე მართლა არ ვიცოდი თუ ეტლი ცეკვა შეიძლებოდა. ესეც არ წარმომედგინა თუ ამდენი ეტლით მოსარგებელი არსებობდა. მაგრამ, ну, ვისწავლე, ადვილად, იმიტომ ეხა მოცულავე ვიყავი და ნამდვილად არ გამჭირებია ეხა ეტლზე მესწავლა ცეკვა. მithumetes რთული, ძალიან რთულია, მაგრამ ანუ ჩემთვის, ანუ მე როცა მაგ ნამუშევარი, ჩემთვის ძალიან ადვილი იყო და ну, ბევრი მაგ სამუშაო კიდე, ევროპა, მსოფლიო და ოლიმპიადა, მაგრამ ცდილობ რომ მაქსიმალური შესაძლებლობები დავდო.